Sitqvieri dapirispireba Goris sakrebuloshi merisshi da auditis daskvnam gamoitsvia. Opozitsias kitqvebi aipebis irguliv kondat, aipebshi kadrebis danishuna xdeba, tsiritadat konkursis gareshe, nebismier pozitsiaze ukonkursod. Sakvalifikatsio motkhovnebis gareshe, tanamshromelta dasakmeba, sheizleba gamoitsvios arakvalifitsiuri kadris mozitva da echkvesh daaqenos menedjeris obyekturoba. Adamianuri resursis satanado martvis uzrunvelqopis miznit მნიშვნელოვანია მენეჯმენტმა განსაზღვროს დაწესებულების საქმიანობისთვის საჭირო თანამშრომელთა ოპტიმალური რაოდენობა. ხშირ შემთხვევაში შემუშავებული არ აქვთ სტრატეგიული გეგმა. ეს გორის მერიის შიდა აუდიტის დასკვნის მხოლოდ ნაწილია. აი მაგალითად აიპები შემოწმების ცენტრო კომპეტენციები არ არის კაფეოთ გამოცხადებული. თანამშრომელი მარიცია რა უნდა ხო თქვენ ისა მოწოდებული ხო რიცხვობა არის მეტი ეს როგორ შეასრულეს ეს მითხარა გამოაკეთეს საბერძნო და თქვენ საერთო ფუნქციონალობის შედა და მისი არა აქვს ზოგიერთ აიწო და თანამშრომლების ფუნქციონალობები არ არის დაწერილიო ასე წერეთ რომ კონკურსის წესით რომ არ შეიძლება თანამშრომლები რისკი არსებობს რომ დაბალი ან საკვალიფიკაციო მოთხოვნებიც კი არ აქვს ამ ადამიანებსა წერეთ რომ რისკი არსებობს რომ დაბალი კვალიფიკაციის თანამშრომლებს ვუხადოს ჩვენი დღეს მოვისმინეთ მუნიციპალიტეტის აუდიტის სამსახურის ანგარიში და რომელიც აი მუშაობს ჩვეულებრივი პრინციპით წერე და იკითხე. იქ არაფერი არ არის. Თვითონვე ვერ ერკვევიან რას იკვლევენ, რა კომპეტენციები აქვთ და რა ფუნქციები აქვთ, ხო? რეალურად იქ წერია, რომ იქ თანამშრომლებს აიპებში არ აქვს კონკრეტული ფუნქციები, წერენ რომ თქვათ საწვავის გაცემის სისტემა არის მოუწესრიგებელი. ერთ შემთხვევაში წერს, რომ საწყობიდან ნივთების გაცემის აღრიცხვა არ ხდება და საბოლოო ჯამში რომ ეკითხე მე შედეგი რა მოყვამას, გამოასწორეს თუ არ გამოასწორეს, გეოვნება რომ მე ეს დავწერე და შედეგზე მე არავარ ახ ამაზე პასუხისგებელი და ვინ უნდა გააკონტროლოს მისი ფუნქციებია და ასე შემდეგ ეს ყველაფერი არაფერი არ იციან. მოკლედ სიმართლე რომ გითხრათ ეს სამსახური სრულიად ზედმეტია და ვფიქრობ რომ მუნიციპალიტეტი ამაში ტყუილად იხდის თვეში ალბათ 10000-ობით ლარს. შიდა აუდიტის სამსახურის წარმომადგენლის განმარტებით დასკვნაში მათ მიერ მხოლოდ რეკომენდაციები გაიცა. საკრებულოს თავმჯდომარის თქმით კი აღნიშნული რეკომენდაციების გათვალისწინებას თუ კანონი ავალდებულებს რომელიმე ორგანიზაციას მაშინ შესაბამისმა სამსახურებმა უნდა შეისწავლონ. Მაგალითად, კანონი ავალდებულებს იმ რეკომენდაციის შესრულებას. Მე უკვე ვფიქრობ, აქ შესაბამისი ორგანოები უნდა ჩაერთოს. Ეს ალბათ მერე უკვე თუ არ ვწდები ადმინისტრაციულმა სამსახურმა შესაბამის ორგანოებს უნდა გადასცეს ეს თემა. მაგრამ თუ ის რეკომენდაცია არ არის სავალდებულო და რაღაცა გარკვეული რისკების გათვალისწინებით არის მიცემული, ამაზე ვერავის ვერ დაადანაშაულებ. Da, mă picru, bro. Arțiule, băi, simatru, arața țihla, დღეს ოპოზიცია იძახდა ამ თემას. გორის მუნიციპალიტეტის მერიის შიდა აუდიტის სამსახურის 2023 წლის განმავლობაში განხორციელებული საქმიანობის ანგარიში საკრებულოს უმრავლესობის წევრებმა დადებითად შეაფასეს.